ერთ-ერთი ბოლო რაღაცა ინფორმაცია მივიღე მე გარეჯიდან, რომ რაღაცა ერთ-ერთ ადამიანმა თქვა, რომ აიო, ხელისუფლება იმიტომ უპირისპირდება, არადგამსო და აბიჯებსო, რომ მერე შეიძლება ეს ლიბერები გამოხდნენ და თქვა, რომ ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეთთან უძაბავ სიტუაციასო. ქართველი ხალხი არ არის ლიბერასტები. ლიბერასტები არის ერთი მუჭო ნაძირლები. და ამიტომ ქართველი ხალხი არის იქ, რომელი ხალხიც ითხოვდა იმას, რომ გარეჯი ყოფილიყო საქართველოსში და მოსათხოვნით აქ არაფერი არ. და მინდა დავასრულო ჩვენი გადაცემა აი იმ კლიპით, რომელიც გაკეთებულია დავით გარეჯიდან დაკავშირებით. Job.